Whoa! I like this. Bye. დავბრუნდით. ჩვენი ნინი დღეს. Yeah. დღეს ჩვენ ვარეაქტებთ ნონას Falling in Love. ეს არის ბოლო, რაც გვქონდა დარჩენილი და we kept this as far as possible. კი. მაგრამ იმედი ახალს გაგვაწევენ რამეს. Yeah. ჯაბა, იმიტომ რომ ველოდებით. კი, გვჭირდა. Let's go. ეს Oh. Wow. Oh, wow. მშვენიერი ბოლო. ხო. Okay. I love it. I'm in love. და სითამი. სოფო შენი ტოპი. ნატალიები არა. ვაიმე არა, ჩემ შენი ტოპია. ასეთი მაქვს ყვითელი. მოკლედ. მეშვედები აი არიან. Floorworks იმხელა დავჭირდება, რომ ხო. ცოტა ავწირეთ ამას. ძალიან არ ავწირებ. ხო, ანუ მე მიმეწერა. ხო, ე She's so უნდა ძნელად. Falling in love. რა ქოროა? მაგა ეს. აი ყველა ქორო როგორ ხდება ყველა. კლიპი ო ეს ძალიან კლიპი ძალიან ლამაზები არის. კლიპი ნანახი მაქვს. Wow. ანუ გულს გლავს. რას გავს? გულს გლავს. გულს გლავს. აა, სულ რას უყვებია? არ ვიცი. აი რა ხდება? ო ეს ლამაზი იყო. Wow. Wow! I like this. Okay. რა ლამაზი იყო. ესე ვწრე. ლამაზი, ანუ ფიქს წრე უყვარ. არა, ზოგადად ფიქშერები ძალიან ლამაზია. აჰა, აყენა ეხლა. ოთხი კაცი არიან, ხო? საერთოდ ვერ ვამჩნევ, რომ არავინ არ მიცოტავე ვხვდები, აი. ხო, იმდენად კარგად აქვს. ხო. I love this. ხო. Oh, it Hey. makes me actually emotional, როცა speaker-ში უსვენ Spotify-ზე, it's like so <gasps> ხელები ჩაკიდე. ძალიან edit worthy სიმღერა არის by the way. ესე წავიდნენ. ე ვაუ. ეგ ჯის ესონს არ გავს? რო ჩაიარეს ჩაკიდებულებმა? ე nice. I love it. Is this a debut? No, no, no. თუ შუთ იყო დებიუტ, მაგრამ ერთი პერიოდის არის. დებიუტი ხო ერთი ორივე. დარბაზია. I don't know, spectacular, immaculate, gorgeous, beautiful. ნონა მოხსნა ყველა კატეგორია, რა ქნა ძალიან biased ვარ, იმიტომ რომ აი ძალიან კარგი არის. They've done it all literally. ანუ ქორეოგრაფიები ისე არის, ყველა ქორეოგრაფია ძალიან ლამაზია, ყველა ქორეოგრაფიაში სხვა სხვა ელემენტი არის და ბიტს არ ტოვებენ, თან ყველას იხდენენ. ხან არიან ძალიან აი ფლუიდი, ხან არ არიან, ხან იმენად ძალიან კარგად ცეკვავენ რა, ანუ რაღაც მყარად. და ანუ მიუხედავად იმისა, რომ ოთხნი არიან, არასდროს არ შემქნია იმის პრობლემა, რომ ოთხნი არიან. Same. ფორმაციებში ან მოძრაობებში. აურა, კარგად დაბლა აურა, ავსებენ, ხო ხვდები რა, ანუ ჩათვლი რვა ადამიანია რა, კი, ანუ ესეთი აურა. ჩვეულებრივად მართლა რვა ადამიანის აურა აქვს ოთხ კაცს, იმდენად. კი, ერთმანეთს აქ ცოტა They slayed. არ ვიცი, ჩვენზე რას ფიქრობს ნონა ნეტა? ნინი, ნინი თქვენ რას იტყვით? ძალიან კარგია. Exactly. მე მეგონა პირველ დრო floor work-ი ვნახე თავის დროზე, მეთქი, რავი, მეტი ძალა არ უნდა ჭირდებოდეს, წევხარ ხო ნახე. ნო, არა ძალიან. რომ ერთხელ ვქენი და ეჭიდავები. რას ეჭიდავები ოღონდ ვერ ხვდები, რომ ანუ უკან ხო არაფერს არ ხო აი მოჭიდება აქ თან ნიატაგს და რაღაც ესე effortless რო დგებიან, აი ეს ძალიან ლამაზია. ყველა ცეკვაში აქვთ რაღაცა ერთი key move, რომელიც არის აი კონკრეტულად იმ სიმღერის key move. აი როგორც Superstitious-ში აქვთ, აი ეს აქ Rollerblade-ში ფეხი. ხო, აი ძალიან კარგად აქვთ გათვლილი. ახლა მე რო ეს ქავერებინა, მე დიდი ხანი დამჭირდებოდა. ისე მართლა ბერემტიონის მოძრაობები. ხო და ანუ რიტმი და მაგია. ძალიან რაღაცა ეს თან ნაზი უნდა იყო, ეს თან ასე იყო, თან ასე, თან ისე. და ქავერის გამოსახედიდან რო შეხედო, არ ვიცი, it would take me a lot of time. ეს რო დავაქავეროთ ფეხში ვერ უნდა ვიცეკო? ნუ შეგიძლია ხო, შენ ვერ გავიგე რა რატო ანუ რისთვის იყო საჭირო რომ ფეხზე გაიხადო? Why not? Because ეგ they ვერ can. დავინახე. The thing is they can. ანუ ჩვენ არ ვიცი meaning-ი. ფეხზე გახდის. პონტი ქონდათ ცეკვა და მაგ. ანუ არ შეიძლება არის მოუხდა აუცილებელი თვითონ. ყველაფერში meaning-ი ეძებო. ანუ მე ნანახი მაქვს MV და ვხვდები. ხო და ეს in public ვერ აი, გადაიღო. იმ public ვერ გადაიღო, ცოტა გაჭირდება. ხო, in public ცოტა გაჭირდება, მაგრამ სულ რომ in public თავი დაანებო practice-ის დონეზედაც კი დიდი ხანი დამჭირდება, რომ ჯერ floor walk-ი ვისწავლო და მერე effortlessly ავტკე ამ floor walk-ი. თან ნაზარში. დაგვიწერეთ კომენტარებში რამდენი წელი გადიოდა ნონა ტრენინგს. მე ხო, მეც არ just ვიცი. for me. ულამაზესები არიან ამ პერფორმანსში უყურებთ, ხო? What is the sunset? არა, მე ძალიან მოსიყვარულეების დონის ხო, ძალიან კარგი ქორეოგრაფია. ეს მოყვარულებისთვის ძალიან სხვადასხვა. Sienna once again ate. იმენა. აი, so, ანუ მორჩა. აი აქ, აი ხო თან წვევა და თან ამას არ დამთავრდა, ანუ. ო ეს ო, ეს ძალიან მომწონს, ეს მოდია იმენა. This was genius. They're so pretty. როგორ არ გაარტყა ფეხი? Actually, I will be bold და I would say, რომ ერთ-ერთი, რავი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ჯგუფი არის რა, ანუ born to shine რა. იმიტომ რომ ჯერ ერთი თავის კულტურას ატარებენ ყველგან სადაც შეუძლიათ. ჩვენ ეხა ვნახეთ დასაწყისი მაგათი, რომელიც უფრო American იყო, მაგრამ rollerblade-ში და work-ში რო Indonesian sounds არის, ანუ მიხარია რომ აწვევიან მაგ მიმართულებას. ძალიან specifically Asian, very we are who we are და აი ძალიან თან full package, ანუ ძალიან კარგად ცეკვავენ, ძალიან ლამაზები არიან, ძალიან კარგი იუმორის გრძნობა აქვთ. I saw the videos and everything. და რა ვიცი, მე ძალიან მომწონს. ერთი ნაკლიც არა აქვს ჩემთვის ნონას. ნინიც ეთანხმება. ეხლა სხვა ჯგუფი რო ვართ, მგონია რომ რო დავაქავერო, ძალიან მეტ რომ გამიხარდება. As an orchid. მე გამიხარდება, რომ შეიძლება ამ ცეკვას. Yeah, აი ეგ მომენტი მაქვს, რომ მეთქი I will be just happy I could do it. ხო, one take-ად ეს ცეკვა ვერ არ წარმომიდგენია. არც მე. ვითომ? მე არა. ჩემთვის ძალიან ორგანული არის ქორეო, ო არა, არა, რაღაცები ზემოდან უფრო ხო. არა, დაჭრა მოუხდება, მაგრამ ნუ one take. დაჭრა მოუხდება, დიდი დაჭრა. კვეთრი. ფარში დაჭრა არ მოუხდება, ხო. კვეთრი დაჭრებზე. კვეთ დაჭრებზე ჩვენ გაგვახსენდა, რომ ჩვენ მკვეთრი დაჭრილი fact check-ი, ბევრი სხვა ნაწილი გვაქვს უბრალოდ ერთად, მეგობრებო შეგიძლიათ ნახოთ. ასევე გვაქვს ბოლოს გამოშვებული ჩვენი Red Moon-ი და დაგველოდეთ კიდევ. და სხვა ქავერებიც გამოვა. To continue. ნინი To be continued. დიახ, ნინი გამოგვიყვანს, ნამდვილად. გადახედეთ ჩვენც ქავერებს. და გადახედეთ. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ მაგას. მე ამ ცეკვას დავაქავერებთ. აუ ძალიან. მე მაინც ჩემთვის მაინც number one remains superstitious. I just Why? ასევე superstitious რო დავაქავერებდი, მინდა ის transition-ები რაც თვითონ აქვს. აი ეს თმის გადაქნევაზე და ისე ლამაზად იღვწებიან. მაშინ უნდა გავიზარდო და Rollerblade-ი პრაქტიკულად ვისწავლეთ, ამიტომ ანუ შემოგთავაზებთ მალე rollerblade-ის სხვა ვარიაციას. და რაც უბრალოდ for fun გადავიღეთ, მაგრამ I hope you also will have fun. დაგვიწერეთ თუ რამე დაგვრჩა ნონას, იმიტომ რომ ჩვენ გვეგონა სლეშ გვგონია, რომ ეს არის ბოლო, რისი dance practice-იც გვაქვს. და let us know if there's anything else left. მეგობრებო, აი აქ გამოვა ჩვენი subscribe ღილაკი ნინის თავზე, აი აქ გამოვა. გამოგვიწერეთ, დაგვიწერეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეოზე, დაგვიწერეთ შემდეგი რა დავარეაქთოთ, არ დაგავიწყდეთ ნახოთ ჩვენი ქავერები და არ დაგავიწყდეთ დაალაიქოთ ეს ვიდეო და კომენტარებში დაგვიწერეთ შემდეგი რა დავარეაქთოთ აუცილებლად. Yeah. ბაი ბაი! Bye!